შეიძლება რომ დამჭდევკაც რაღაც პროგრამისო და პრობლემა მაქვს. იცით არ დავიწყებ იმით საუბარს თუ ვინ იყო ბატონი, თამაზი რა დააკეთა ბატონმა, თამაზმა როგორი ლექსები და პიესები დაწერა და რა ხვაწა მიუძღვის. იმიტომ რომ ჩვენ თითოეულმა თქვენგან, რომელიც აქ ხის, ძალიან კარგად ვიცით ვინ იყო ის პიროვნება და სწორედ ამიტომ ვართ ჩვენ აქ. რატომაც არ თვი ამის აფიშირებას საჭიროთ და მინდა რომ უფრო მეტად ყურადღება გავამახვილო მის პოეზიაზე. სადაც ზუსტად არის ბატონი თამაზი, ვინ იყო, რა იყო, რა წარმოადგენდა, საიდან იყო, რა ედო გულში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ პოეზია არის სწორედ ის წერტილი, ის სიტყვა, სადაც არასოდეს არ შეიძლება რომ მოიტყო და ყოველთვის იყო მართალი. მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც ვფიქრობ, რომ ბატონი თამაზის გარდაცვალება რა თქმა უნდა არის უდიდესი ტკივილი და უდიდესი მწუხარება, მაგრამ არა ტრაგიზმი, იმიტომ რომ სიცოცხლე დგას დროისა და სივრცის მიღმა. და არ შემიძლია დავიწყო და გამოვხატო მწუხარება იმ მრავალი ლექსიკოლოგიური სიტყვებით, რომელიც ფილოლოგიურად და ალბათ მრავლადა უხვად მექნება. ჩემი ტკივილი გამოიხატება იმითო, როცა ბატონი თამაზის გვერდსაც ხედავ, მის ნაჩუქარწიგს, რომელზეც ერთად ვიმუშავე დროის ყდა შეგვერდშია და ბევრი რამე და თამუნამ ერთად. და როცა გულში ბზარი ტკივილი მეჩნდება, სწორედ ეს არის ის, რასაც მის გამო განვიცდი. მაგრამ ფიქრობ, რომ თითოეული ჩვენგანისთვის მნიშვნელოვანი ცათასასუფეველია და ეს არ არის ტრაგიზმი, ეს არის გამარჯვება სიკვდილზე. მე წავიკითხავ რამდენიმე ლექსს, განსაკუთრებით იმ ლექსებს, რომელიც დღემდე გადაკეცილი მაქვს თამო. ის კეცავდით ხოლმე და თამონა, როცა ლექსები უნდა წავიკითხა. და ეხლაც ჩაკეცილი მაქვს ის გვერდები, რომელიც მე ამ პირველი კრებულის პრეზენტაციაზე კინოსალში წავიკითხე. და მითხრა რომ სწორედ ის ლექსები წავიკითხო ახლაც. გადამიარა ძვირფასო კუდები. ვიცი რომ მუდამ ნოტების ტყვე ხარ, გალუმპული ხარ ნოტების თქეშით. მე კი ფოლადის რელსებზე ვწევარ და ორთქმავალი ცულ ახლოს ხნეშის აი დაიწყო ვარდების სეტყვა. აი დაეცა ტიტა კლავიშებს და ნოქტიურნის მსუბუქის სევდა სპილენძის სიმებს ფრთხილად აშიშვლებს და ბგერა როგორც სამთელის ალი. დარბაზის კედლებს კრთალად ედება. კვდება ფართხალით ნოტებზე მკლავის სცენაზე კვდება შემოქმედება და ორთქმავალიც მეტალის ფრთებით მოდის თანდათან მიახლოვდება. გადამიარა ძვირფასო კვდები, მოდი მაკოცე სურს საფეთქელთან.